наші конституційні права. Припиніть вашу провокацію. Ви підвергаєте небезпеці тисячі громадян України. Когда როცა პატრიოტულად განწყობილი მოქალაქეები ერთიანდებიან, ძალოვანი სტრუქტურები მათ ვერ შეაჩერებენ. 10 ადამიანს მოერევიან და ციხეში ჩასვამენ, მაგრამ ათასობით მოქალაქის წინაშე უკან დაიხევენ. დღეს ხედავთ, რამდენი ადამიანი შეიკრიბა ევროპის მოედანზე. მათმა ერთობლივმა მოქმედებამ, გამბედაობამ და პატრიოტიზმმა აიძულა შეიარაღებული პირები უკან დაეხიათ და გაქცეულიყვნენ. გვესმის, რომ ეს პატარა გამარჯვებაა, თუმცა ამ ხელისუფლებას დავანახეთ, რომ ხალხი დაიღალა და აღარ ეშინია. ჩვენ გვინდა ევროპის დემოკრატიულ სახელმწიფო.